მოგესალმებით, პირველი არხი იწყებს პირდაპირ რეპორტაჟ გორის თენგის ბურჯანაძის სახელობის სტადიონიდან, სადაც დღეს გაიმართება საქართველოს 25 ეროვნული ჩემპიონატის მე-15 ტურის ცენტრალური დაპირისპირება გორის დილა მასპინძლობს საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს. ხედავთ, გუნდები უკვე მზად არიან მოედანზე გამოსასვლელად, ხედავთ საჩთა ბრიგადას და პირველ რიგში სწორედ მათ შესახებ გეტყვით. თავი არბიტრი გახლავთ ალექსანდრე კრიჭაშვილი, მისი ასისტენტები ლევან თოდრია და ირაკლი უკნება, სათდარიგო მსაჯი ოთარ ხეცაძე, პირველი დამატებითი ასისტენტი არსენ ნონიკაშვილი და მეორე დამატებითი ასისტენტი ბაკურ ნინუა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შეხვედრას სატურნირო თვალსაზრისით, რადგანაც თუ გადავხედავთ სატურნირო მდგომარეობას ეს ორი გუნდი ცხრილში მეზობლად იმყოფება, მეოთხე ადგილზეა გორის დილა 23 ქულით და მხოლოდ ქულით ნაკლები აქვს საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს, რომელიც მე-6 ადგილზე იმყოფება. ძალიან საინტერესო სიტუაციაა შექმნილი ზოგადად სატურნირო ცხრილში, გეტყვით თავიდანვე დინამო ლიდერობს, დამაჯერებლად 36 ქულით, გამოკვეთილია მეორე ადგილზე მყოფი გუნდის პოზიციაც, ჩიხურას 30 ქულა აქვს და შემდეგ მესამე ადგილიდან მერვე ადგილის ჩასვლით ქულათა სხვაობა არის მხოლოდ და მხოლოდ 2. საკმაოდ დაძაბულია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გურია 24 ქულა, 23 ქულა აქვს დილასა და მეტალურგს, ტორპედო ზესტაფონი, ტორპედო სიონიკი 22 ქულით სწორედ მეოთხე მერვე პოზიციებზე იმყოფებიან ეს გუნდები. თვლის ქვედა ნაწილით ცნობილია თქვენთვის, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, ფიჯერჯია მეცხრე ადგილზე 18 ქულით, მიათეზე მერანი 13 ქულით, სპარტაკს 10 ქულა და მე-11 პოზიციაზეა და მეორე ადგილზე იმყოფება ზუგდიდი 8 ქულით. ასე რომ ყველა შეხვედრას უკვე ძალიან დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს, რადგანაც ეს არის კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორებ მე-16 ტურის შეხვედრა და წელს კალენდარით გულისხმობ ჩასატარებელია კიდევ ორი ტური, შემდეგ თებერვალსა და მარტში გაიმართება 4 შეხვედრა და ამით დასრულდება პირველი ეტაპი ჩემპიონატისა. ჯერ შეიძლება ნაადრევია საუბარი, მაგრამ რთულია უკვე ნებისმიერი ქულის დაკარგვა გუნდებისათვის და ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ რეალურად 8 გუნდი აცხადებს საუკეთესო 6-ში მოხვედრის პრეტენზიას და ნუ გამოვრიცხავთ იგივე ვიჯორჯიას, რომელსაც ქულები შეიძლება ცოტა ნაკლები აქვს, მაგრამ რეალურად შესწევს ამ გუნდს იბრძოლოს იმისათვის, რომ მოხდეს საუკეთესო 6-ში. ასე რომ ყველაფერი წინ არის ჯერჯერობით და ესეთი შეხვედრები, როდესაც ერთმანეთს ლიდერები ხვდებიან, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაშასე დღევანდელი მატჩი დღეს ერთი მატჩია, მხოლოდ მოდი ამასაც გეტყვით თავიდანვე, დანარჩენი შეხვედრები ტურის ხვალ გაიმართება თუ ამინდმა მისა, რა თქმა უნდა, საშუალება ამ მატჩების გამართვისა, რადგანაც დღეს დილით გორშიც კი თოვლი იყო, მაგრამ ამ წუთისათვის ყველაფერი კარგად არის, თოვამაც, წვიმამაც მათ შორის გადაიღო, შემდეგ წვიმდა უკვე თოვლის შემდეგ გადაიღო, მოედანი ნორმალურ მდგომარეობაშია, ცოტა ცივა, მაგრამ გასაგებია დეკემბერში სხვაგვარი ამინდი ალბათ წარმოუდგენელიც არის. რაც შეეხება სხვა მატჩებს, გეტყვით, რომ ხვალ ითამაშებენ ვიჯორჯია, სიონი, ზუგდიდი, დინამო, გურია, ტორპედო, ჩიხურა, მერანი, სპარტაკი, მეტალურგი. ეს შეხვედრები დაგეგმილია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ რამდენად იქნება ეს მატჩები რთული სათქმელია, რადგანაც დღევანდელი ინფორმაციით ზოგიერთ ქალაქში საკმაოდ ცუდი ამინდია, თანაც უღელტეხილზე, დასავლეთიდან აღმოსავლეთი ან პირიქით გადასასვლელი გზა ძალიან რთულია, იქ თოვლია და შეიძლება ამანაც შეაფერხოს ხვალ შეხვედრების გამართვა. ახლა კი შემადგენლობები დავიწყეთ მასპინძლებით, გორის დილა, რომელიც ლუკი, თქვა ბორდოსფერი ფორმით თამაშობს, თეთრი ფორმით არის მოედანზე ზესტაფონი. მაშასე მასპინძლები მეკარე ნუკრიელიშვილი, ნომერი 1, 4 ოთარ ხიზანეიშვილი, 3 გულვერ თომაშვილი, 59 ალექსანდრე კვახაძე, 2 თეიმურა ჟღონღაძე, 6 გიორგი გურული, 27 დავით ბოქვაძე, 57 ირაკლი მაისურაძე, 9 მიხეილ გორელიშვილი, 15 ირაკლი მოდებაძე, 22 გრიგოლ დოლიძე. გუნდის კაპიტანი კვახაძე გახლავთ, გუნდის მთავარი მწვრთნელი რამაზ სოღოლაშვილი, დანაკლისი არის კობახიძე, ალადაშვილი ტრავმირებულნი არიან და ალბათ რეალურად სწორედ ეს ორი ფეხბურთელი უნდა მივიჩნიოთ დანაკლისად დღევანდელი დღისათვის, დღევანდელი შეხვედრისათვის. სხვა მხრივ ყველა ფეხბურთელი წყობშია, თადარიგში მყოფ ფეხბურთელებზეც გეტყვით, მეკარე 32 ბექა შეყრილაძეა, 77 რომან გოგინაშვილი, 44 ნიკა სადაღაშვილი, 30 გიორგი დიასამიძე, 10 ნიკა ფილიევი, 23 მურად აფხაზავა და 93 გიორგი ქვილითაია. რაც შეეხება სტუმართა შემადგენლობას, დაიწყეს შეხვედრა მასპინძლებმა, მეკარე ნომერ 1 როინ კვასხვაძე, 23 გიორგი კაჭკაჭიშვილი, 3 თორნიკე გრიგალაშვილი, 6 თედორე გრიგალაშვილი, 16 ნაემიკა აჯურუ, 14 ლევან შარიკაძე, 8 გიორგი ჭანკოტაძე, 5 ალექსანდრე გურული, 9 საბა ლომია, 88 მალხაზ გაგოშიძე, 70 ვახტანგ ჭანტორიშვილი, გუნდის კაპიტანი მეკარე როინ კვასხვაძე გახლავთ, მთავარი მწვრთნელი კი გიორგი გეგუჩაძე. თადარიგში მყოფი ფეხბურთელები 28 კახამეშველიანი, 80 ავთო ენდელაძე,
21 მიხეილ სარდალიშვილი, 17 ლევან კუტალია, 10 მუჰამედ რეკრუკი, 55 გიორგი ადამია და 99 ოთარ კვერნაძე. დანაკლისი რა თქმა უნდა აქვს და ეს ძალიან იშვიათია, როდესაც ასეთი რამ არ ხდება. გუნდებში ზესტაფონსაც დისკვალიფიცირებულია გუნდის ბრაზილიელი ლეგიონერი რენე ფერეირა, რომელიც ყველა შეხვედრაში მონაწილეობდა, წელს რაც კი ის გუნდში მოვიდა, საფრთხო იერში მოდებაძე ვერ დაარტყა, თუმცა მაისურაძე შეუძლება გააგრძელო შეტევა, გააგრძელა კიდეც უკან გადმოიტანეს ბურთი კვახაძე და არაზუსტი გადაცემა იქ მარცხენა ფლანგზე არავინ აღარ იმყოფებოდა. რენე ფერეირაზე გითხარით, ბრაზილიელი ცენტრალური მცველი ბოლო პერიოდში სწორედ ამ პოზიციაზე თამაშობდა, დისკვალიფიცირებულია, ტრავმირებულნი არიან, კანდელაკი ტრავმირებულია, ქობალია, ასე რომ გარკვეული დანაკლისი აქვთ ზესტაფონელებსაც და ეს ფეხბურთელები, რომლებიც მოედანზე არიან, სწორედ ეს 11 ფეხბურთელი შეარჩია გია გეგუჩაძე, რომელიც ბოლო ტურში არ ხელმძღვანელობდა თავის გუნდს, პროლიცენზიის გასაგრძელებლად იმყოფებოდა კიევში, სადაც აიღო კიდეც თავის დროზე პროლიცენზია გია გეგუჩაძემ და დაუბრუნდა გუნდს და სწორედ მისი ხელმძღვანელობით გამოვიდა გუნდი დღეს მოედანზე. ბოლო შეხვედრებს რაც შეეხება ორივე გუნდმა ფრედი თამაში შუაკვირაში იყო მატჩები, როგორც მოიხსენებათ, რაც შეეხება სტუმრებს ზესტაფონმა საკუთარ მოედანზე ერთ-ერთი ლიდერს ჩიხურას უმასპინძლა და ფრედი თამაშა 1-1, ხოლო გორელები რუსთავს სტუმრობდნენ და ის შეხვედრაც ფრედ დასრულდა 0-0. ასე რომ ეს ძალიან თანაბარი სიტუაციაა. დღეს შეიძლება ითქვას და ერთადერთი რასაც აძლევს უპირატესობას ეს არის საკუთარი მოედანი მას მისდევს მეტი სხვა მხრივ ალბათ აბსოლუტური თანაფარდობა ჩაწოდება შეიძლება დარტყმა კვახაძე შემოტრიალდა და დაარტყა მაგრამ გადაეღობა კაჭკაჭიშვილი არ მისცა დარტყმის საშუალება ისევ გორელი ფეხბურთელები თომაშვილი მარჯვნივ აკეთებს პას ჩაწოდება ლომიარი უკან დაბრუნებული სწორედ მან ითამაშა შემდეგ აჯურუს გამოუაკ ბურთი და უკვე წინ შეიძლება პასის გაკეთება და კონჩეტეროს თუ მოახერხებენ ახლა ზესტაფონელი ფეხბურთელები ოდნა უკან იყო გადაცემა თორემ ნამდვილად შეიძლებოდა ახლა სწრაფი კონტრიერიშის წარმართვა აქაც არაზუსტი გადაცემა მაგრამ ცველები ცდებიან ზესტაფონელები ჩაწოდება საჯარიმოში უნდა განმუხტონ კიდეც სიტუაცია ზესტაფონელებმა რადგანაც ორნი იყვნენ ამ ეპიზოდში გრიგალაშვილები თორნიკე და თედორე და ამ შემთხვევაში თედორე გრიგალაშვილმა მოახერხა და გადააგდო ბურთი აუძემ გურული მოაწვის აუტიდან ბურთს მოაწოდა ეს განმეორებით თქვენ ეკრანზე ხედავთ წინა ეპიზოდს რასაც ვერ დაარტყა საბოლოო ჯამში ამ ეპიზოდში გუნდის კაპიტანმა კვახაძემ წინა ტურის შეხვედრები გითხარით გეტყვით რომ პირველ წრეში რა თქმა უნდა ამ გუნდმა ითამაშეს ერთმანეთში ეს იყო 13 სექტემბერი მეხუთე ტურის შეხვედრა და მაშინ ზესტაფონმა შეიძლება ბევრისათვის მოულოდნელადაც ასე სერბი სპეციალისტი რატკო დოსტანიჩი წვრთნიდა და არა გიეგე უჩაძე რომელიც თქვენს ეკრანზეა ზესტაფონს დაამარცხა დილა 2-0 ქობალიამ გაიტანა ორივე გოლი იმ შეხვედრაში რომელიც დღეს კიდევ ერთხელ მეორე ტრამირებულია ქობალიას დუბლით მოიგო ზესტაფონმა და გარკვეული ნავსიც გატეხა შეიძლება ვთქვათ რადგანაც წინა სეზონში 4-ვე შეხვედრა მოუგო დილამ ზესტაფონს ასე მოხდა რომ პირველ წრეში 1-0 დასრულდა ორივე შეხვედრა როგორც ზესტაფონში ასევე გოლში დილას სასარგებლოდ და შემდეგ უკვე საუკეთესო ექსპერიმენტში დილამ ჯერ 2-1 დაამარცხა აკამ სტადიონზე და ბოლოს ზესტაფონში როდესაც გუნდში უკვე არ იყო მაინც სასურველი მდგომარეობა ბევრი ფეხბურთელი წასული იყო გარკვეული რაღაც გარკვეული გაურკვევლობა იყო 0-3 დაამარცხა ზესტაფონის საკუთარ მოედანზე თუმცა ამ ორ წრეს შორის იყო სუპერთასის მატჩი ესეც უნდა გავიხსენოთ აუცილებლად თებერვალში გაიმართა ეს შეხვედრა როგორც გახსოვთ წელს გასული სეზონის კი არა იმის წინა წლის სუპერთასი იყო და ძირითადი დრო 0-0 დასრულდა მაშინ პენალტების სერიით ზესტაფონელებმა მოახერხეს ტიტულის მოპოვება ეს იყო ერთადერთი მატჩი რომელშიც აჯობა გასულ სეზონში ზესტაფონმა გორის დილას სხვა მხრივ უპირატესობა კიდევ ერთხელ მეორე ჰქონდათ გორელებს და ეს სატურნირო მდგომარეობაშიც აისახა გასული წლის სატურნირო მდგომარეობას გულისხმობ რადგანაც გახსოვთ ალბათ არც ისე შორს იყო ეს ყველაფერი გორის მეორე ადგილი დაიკავა ხოლო ზესტაფონმა მეხუთე ადგილი საბოლოო ჯამში რაც შეეხება რეგულარულ სეზონს აქაც იგივე სიტუაცია იყო მეორე დილა იყო და მეხუთე ზესტაფონი სწორედ ამ პოზიციებით შევიდნენ ისინი საუკეთესო ექვსეულში წელსაც ორივე გუნდისათვის პირველი მიზანი რაც არის ეს არის საუკეთესო ექვსეულში მოხვედრა და შემდეგ ბუნებრივია ბრძოლა მედლებისათვის ამბიცია აქვს ორივე გუნდს აქ რაღაცა მცირე შელაპარაკება იყო არა არ შეიძლება ეს ალბათ მატჩის დებიუტშივე მეხუთე წუთზევე ალბათ საჯმა გარკვეული ზომები უნდა მიიღოს და აშოშმინოს ფეხბურთელები როგორც ჩანს ჯიბისკენ წაიღო ხელი და ვის მე-6 ნომერს ეს არის თედორი გრიგალაშვილი ახალგაზრდა ფეხბურთელი იღებს ყვითელ ბარათს უნდა დამშვიდონ კიდევ ერთხელ მეორე უნდა დამშვიდონ ფეხბურთელები აი ეს იყო ეს ეპიზოდი იუხეშა კი გასაგებია მაგრამ იქ შემდეგ უკვე გამოსარჩლება
გამოსარჩლება არ იყო ალბათ საჭირო და ჯობს მშვიდობით დასრულდეს ეპიზოდი, საჯმა იქვე დააფიქსირა ჯარიმა, აპირებდა თუ არა ყვითელი ბარათის ჩვენებას ნელი სათქმელია, მაგრამ შემდეგ უკვე ამ შელაპარაკების შედეგად გადაწყვიტა, რომ ეს ყვითელი ბარათი ეჩვენებინა გრიგალაშვილის და თედორე გრიგალაშვილის ეს არის მესამე ყვითელი ბარათი. მიმდინარე სეზონში კიდევ ერთი ჯარიმა. საკმაოდ რთული შეხვედრა მოუწევს ალექსანდრე კოჭაშვილს, გასაგებია. არ არის ეს შეხვედრა იოლი, როდესაც ლიდერთა ჯგუფში მყოფი გუნდები ხვდებიან ერთმანეთს და ორივე გუნდს გააჩნია გარკვეული ამბიცია, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი იმ ჯარიმამდე. გორის დილა თავის შემადგენლობით ალბათ ვალდებულიც არის იბრძოლოს საუკეთესო ადგილებისათვის და გასულ ზაფხულს რაც გააკეთა გორის დილა მის რომ ძალიან კარგად აქ ზესტაფონელებს შორიდან დააწყდა. ის რაც გააკეთეს ზესტაფონელებმა ევროთასებზე მეტნაკლებად ალბათ მაინც წარმატებული თამაში არის იქნებოდა ჯგუფში გასვლა, მაგრამ ასე არ მოხდა. რამაც ვერავინ დაძრახავს ალბათ გორელებს, მათ ყველაფერი გააკეთეს და თუნდაც ის ორი ეტაპი ძლიერ გუნდებთან, დანიურთან და ხორვატულთან რაც გაიარეს, ესეც ალბათ აღსანიშნავია და მისასალმებელია. მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა, პირველ რიგში რაც უნდა თქვა ალბათ შეიცვალა მწვრთნელი შემადგენლობა, აკრეევიშვილის შეცდა და საბოლოოდ წაიქცა ლომია, მაგრამ ამაში ბრალი რევიშვილს არ მიუძღვის, ალბათ უნდა გამოეტანათ ბურთი დროულად. ამ შემთხვევაში გორელებს და ცოტა სხვაგვარად უნდა ემოქმედათ, ზესტაფონელები იქვე ერთგვარ პრესინგს მიმართავენ, მაგრამ მაინც მოახერხეს გორელებმა დროებით ბურთის გამოტანა თამაშგარია. იყო აქ რა თქმა უნდა თამაშგარე მდგომარეობა, თავიდანვე ჩანდა რომ აქ თამაშგარე მდგომარეობაში იყო ზესტაფონელთა მეცხრე ნომერი, ეს კი ის ეპიზოდი, როდესაც ძალიან ცუდად გამოიტანეს ბურთი. გორელებმა რევიშვილმა დაუტოვა ხიზანეიშვილს, რომელმაც რბილად რო ვთქვათ, ძალიან არატექნიკურად მისცა, არატექნიკურად დაუბრუნა ბურთი უკან რევიშვილს და მეკარემ ვეღარ მოახერხა სწორად ბურთის გამოტანა, რითიც შექმნეს კიდეც საკუთარ კართან ხიფათი. კიდევ იგივე შეიძლება და გამეორებულიყო, მაგრამ აქ უკეთესად თამაშობენ გორელი ფეხბურთელები და ღონღაძე არის მარჯვენა ფრთიდან. პასი წინ დოლიძე შეჩერდა, ისევ ღონღაძეს დაუბრუნა ბურთი, წინ მოდებაძე იხსნება საჯარიმოში, მიიღო კიდეც ბურთი, შემოტრიალდა, დაარტყა და მხოლოდ კუთხური თედორე გრიგალაშვილი თამაშობს ამ ეპიზოდში, კარგად გადაეღობა ბურთს. და კუთხურს მოაწვია. გორელი ფეხბურთელები ნახოთ როგორ მოაწვიან ამ სიტუაციაში. მაღალი ჩაწოდება კვახაძე ცდილობდა ბურთის ითამაშა კიდეც, მაგრამ მისი დარტყმული არაზუსტი გამოდგა, უკან ბრუნდება გუნდის კაპიტანი ლექსო კვახაძე. როგორც ჩანს, საჯმა ჯარიმა დააფიქსირა იქ, რადგანაც ეს გამეორება არის და ალბათ იყო თამაშის წესის დარღვევა. კვახაძემ წინიდან შეიყვანა ბურთი, გაცილებით ვიდრე ამას გარიდან დარტყმის დროს ასრულებენ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჯარიმა იყო. გრიგალაშვილი, თორნიკე გრიგალაშვილი, გურული, ჭანტურიშვილი ძალიან კარგად შეუტიეს ზესტაფონის ფეხბურთელებმა, მაისურაძემ ითამაშა კარგად იქ. მოპარა ბურთი შეიძლება ითქვას, ოდნავ წაუკრა ფეხი და დაატოვებინა ბურთი. ისევ ზესტაფონელები მარჯვენა ფრთა ბურთი დარჩა როინ კვასხვაძეს. ორი გრიგალაშვილია დღეს მოედანზე, თედორემ გადააწოდა თორნიკეს, აჯურუ ცოტა დააგვიანა ბურთზე გასვლა ნიგერიელმა ფეხბურთელმა და მოდებაძემ ისარგებლა, საბოლოოდ მოხდა ის რომ ჭანტურიშვილმა დაარღვია თამაშის წესი. ვახაძე მარჯვნივ ისევ გადაცემა. ღონღაძე აქტიურია მარჯვენა ფლანგი, გორელიშვილმა ვერ მიიღო ბურთი. სველია მოედანი, ახლა გასაგებია, გარკვეული დისკომფორტი შეიძლება შეუქმნას ამ ყველაფერმა ფეხბურთელებს, მაგრამ მზად უნდა იყვნენ ალბათ ფეხბურთელები ამისათვის. და ნებისმიერ პირობებში არ არის ახლა ისეთი პირობები, რომ აქ რაიმე დააბრალონ ფეხბურთელებმა სხვა ფაქტორებს, გასაგებია ცივა, მოედანი სველია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემპიონატი დეკემბერში ჩვეულებრივ ტარდება და გაცილებით უარეს პირობებში ხდება ხოლმე ხანდახან ტურის ჩატარება, ვიდრე დღეს არის გორში. აქ სახიფათო ეპიზოდი შეიძლებოდა გამოსულიყო, მაგრამ ვერ გაუგეს ერთმანეთს. ლომიამ უკან დაუბრუნა ბურთი ჭანკოტაძეს, არადა ის აბსოლუტურად სხვა პოზიციაზე ითხოვდა და ისევ მარჯვენა ფლანგი და ისევ ღონღაძე მორიგიერის იწყებს გორის დილა შეჩერდა ღონღაძე. დოლიძე იხსნება მარჯვენა ფლანგზე, მაგრამ არც დოლიძეს და არც მოდებაძეს ეს პასი ალბათ არ ეკუთვნოდა. არაზუსტად ითამაშა ამ ეპიზოდში გორელთა მეორე ნომერმა.
თედორე გრიგალაშვილი, აჯურუ. სეზონის დასაწყისში ზესტაფონთა შემადგენლობაში რამდენიმე რეგიონერი გამოჩნდა, მათ შორის ტერზიჩი, რომელიც აღარ არის გუნდში, ეს იყო სერბი მცველი დინამოსთან თუ გახსოვთ, ეს იყო პირველი ტურის შეხვედრა, ითამაშა და რბილად რო ვთქვათ, მაინც კარგი შტაბეჭდილება არ დატოვა და ის აღარ არის დღეს გუნდში. შემდეგ ვთქვით, რომ აჯურუ ცოტა მოგვიანებით შეუერთდა გუნდს და ის მუდმივად ძირითადშია, იგივე ითქმის რენე ფერეირაზე, გასულ სეზონში გუნდში იყო და ეს სეზონის დაიწყო იელიჩი, ტანმაღალი, ცენტრალურ მცველთა შეეძლო თამაში და საყდენათაც გახსოვთ ალბათ, ისიც რამდენადაც მე ვიცი აღარ არის გუნდში არის ჯერჯერობით მოჰამედ რეკრუკი, რომელიც დღეს თადარიგშია, მაგრამ მასაც ძალიან იშვიათად უწევს თამაში, ასე რომ ეს ლეგიონერები, რომლებიც არიან ზოგიერთ გაამართლა, უმეტესობამ ვერა შეიძლება ითქვას და სეზონის შუაში ალბათ ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს ყოველ შემთხვევაში. ამის ალბათობა რა თქმა უნდა არსებობს, ახალი მწვრთნელია, ძველი ახალი მწვრთნელი შეიძლება ითქვას გეგუჩაძე არის დაბრუნებული გუნდში და რა იქნება ზესტაფონის შემადგენლობაში ჯერ არავინ არაფერი არ იცის, რადგანაც ძალიან ბევრი გუნდია ასეთ სიტუაციაში, რომელზეც შეიძლება ვთქვათ, რომ ჯერ არაფერი არ არის გადაწყვეტილი. გია გეგუჩაძეს თავის სამწვრთნელო შტაბთან ერთად 2+2 წელია კონტრაქტი გაფორმებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ზამთარში დაждდებიან მხარეები და საბოლოოდ გადაწყვეტენ გაგრძელდება თუ არა კონტრაქტი. და საფათო იერიში შეიძლება დარტყმა გორელიშვილმა ვერ დაარტყა, მცველებმა ითამაშეს. კარგად და საბოლოო ჯამში ბურთით დარჩა მეკარე არ იყო აქ ჯარიმა. ხისტი თამაში იყო ორივე მხრიდან, ორივე გუნდის ფეხბურთელი წავიდა ბურთზე. ხედავთ აი ამ ეპიზოდში დოლიძის გადაცემა მოდებაძემ გაატარა, გრიგალაშვილი აჯურუ ერთმანეთს შეეჯახნენ და მათ უკან იმყოფებოდა სწორედ გორელიშვილი, რომელიც უბრალოდ შეეჯახა ამ ორ ფეხბურთელს და ამ ეპიზოდში არანაირ თამაშის წესის დარღვევა მით უმეტეს დამცველთა მხრიდან არ იყო. რაც შეეხება მე განვაგრძობ ჩემ აზრს 2+2 წელია კია გეგუჩაძის კონტრაქტი და რამდენად მოხერხდება ეს ყველაფერი დღესაც აქვს ზესტაფონის გულშემატკივრებს ბანერი სტადიონზე, რომ თხოვენ ისინი კლუბის პრეზიდენტს, რომელიც წავიდა თავის თანამდებობიდან, ბატონ ილია კოკაიას რომ დაბრუნდეს, რადგანაც ეს წლები რაც ზესტაფონში გამოჩნდა, კლუბის პრეზიდენტ ილია კოკაია, მას შემდეგ იყო ის წარმატებები, ჩემპიონობა, თასი, სუპერთასი, ევროთასებზე მეტნაკლებად წარმატებული თამაში და სწორედ მას და მის გუნდს უკავშირდებოდა ეს წარმატებები და ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი და დღეს ზესტაფონში ნამდვილად ვერ წარმოუდგენიათ ამ გუნდის გარეშე არსებობა, მოდი პირდაპირ ვიტყვი, თუ ძალიან ხმამაღალი არ გამომივა ეს ყველაფერი გულშემატკივარს უნდა რომ გაგრძელდეს ეს პროექტი, რასაც საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი ქვია და ალბათ ადგილობრივი ხელისუფლებაც გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ თავისი წილი, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა აიღოს გუნდზე, თუნდაც ფინანსური და დანარჩენი ალბათ კლუბის მეპატრონეს აქ ბურთი მოხდა ჯერ ერთ შემდეგ მეორე ფეხბურთელს შერეული დარტყმის შემდეგ გამოიტანეს ბურთი გორელმა ფეხბურთელებმა. ისევ ზესტაფონელები ლომია, შარიქაძე, არა აჯურუ დაარტყა ძალიან შორიდან და არა ზუსტად. ასე რომ მეც და ალბათ ზესტაფონელ გულშემატკივარსაც აი ამ ადამიანებსაც, რომლებიც რამდენიმე წამის წინ იყვნენ თქვენს ეკრანზე, მწვრთნელებსაც აქვთ იმედი, რომ ზესტაფონში ყველაფერი კარგად იქნება, გუნდი გაძლიერდება და ისევ ჩამოყალიბდება ის ამბიციური გუნდი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მაღალი მიზნებისათვის იბრძოლებს. გორის დილაც, როგორც იცით, მუნიციპალური გუნდია, ის სახელმწიფო ბიუჯეტზეა თავიდან ბოლომდე დაკომპლექტებული და დამოკიდებული კაცრავა თუ არ ჩათვლით რაღაც გარკვეულ სპონსორულ ხელშეკრულებებს და ჯერჯერობით ის ბიუჯეტი მომავალი წლის არც ერთ გუნდს არ აქვს დამტკიცებული, მუნიციპალურ გუნდებს რაც შეეხებოდა, მე მგონი უნდა იჩქარონ იმ ადამიანებმა, ვისაც ეხება ეს ყველაფერი, რომ სამომავლოდ მეორე ეტაპიდან ჩემპიონატისა გარკვეული პრობლემები არ შეექმნათ გუნდებს, იგივე რაც ხდება დღეს ლანჩხუთის გურიაში. ყველა აცხადებს, რომ გარკვეულწილად აღმოფხრილია ეს გაუგებრობა, რაც შეეხებოდა ხელფასებს, ხელფასები გაცემული იქნება, მაგრამ მუდმივად ეს გაუთავებელი საუბარი იქნება, ფული არ იქნება, ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს და ის პროექტები, რომელზეც ბევრი საუბრობს და მათ შორის სახელმწიფო მხრიდან, სახელმწიფოს სახელმწიფო მოხელეები საუბრობენ, ალბათ უნდა გაკეთდეს და ეს არ უნდა იყოს ერთწლიანი, აქ საფათო იერიში ისე ზესტაფონელი ფეხბურთელი და ეს არ უნდა იყოს ერთწლიანი პროექტი, რადგანაც ეს გაუთავებელი ერთწლიანი პროექტი ისევ და ისევ შედეგს ვერ მოიტანს და აზარალებს იმ გუნდებს, რადგანაც იყო ამაზეც საუბარი, რომ გორის დილოდან წავიდნენ ფეხბურთელები, წავიდნენ კარკლუბებში, მაგრამ ამით კლუბს არაფერი არ მიუღია, რადგანაც მათ ელემენტარულად ფეხბურთელებთან კონტრაქტი არ აკავშირებდათ ისეთი, რის საფუძველზეც გუნდს უნდა მიეღო გარკვეული თანხა. ასეთი ძალიან ბევრი პრეცედენტი და მაგალითია ქართულ ფეხბურთში და ისევ და ისევ გამართული საფეხბურთო ინფრასტრუქტურაა პირველ რიგში საჭირო იმისათვის, რომ
საბოლოოდ მე ვიფიქროთ ჩემპიონატის დონის ამაღლებაზე, რადგანაც დღეს რამდენადაც არ უნდა ვთქვათ, რომ კარგი თამაშებია, საინტერესო მატჩებია, ეს თავის მოტყუება უფროა ვიდრე რეალობა. არის გამონათებები, არის კარგი თამაშები, რა თქმა უნდა, ეხლა ამასაც ვერ გავექცევით და უნდა ვთქვათ, რაც არის რეალურად, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის გაცილებით უკეთესი უნდა იყოს ვიდრე რეალურად ხდება ყველაფერი. ასე რომ მე დავასრულებ ამაზე საუბარს და მე ვფიქრობ ამ წელს უახლოეს პერიოდში უნდა მოხდეს იგივე მე ჩემი ინიციატივით პირდაპირ ვიტყვი მინდა ეთერში მოვუწიო თითქმის კი არა ალბათ ყველა კლუბის წარმომადგენელი მათ შორის სახელმწიფოდან ფედერაციიდან და ერთხელ ითქვას ყველამ ერთად თქვას რომ რას აპირებენ როგორ აპირებენ და გულშემატკივარმა მიიღოს პასუხი ძალიან ბევრ კითხვაზე რომელიც ამ ხალხს აწუხებს სივა დღეს გორში მაგრამ გარკვეული რაოდენობა კომაგისა არის მოსული რადგანაც ამ ადამიანებს უყვართ ფეხბურთი უყვართ თავისი ქალაქი უყვართ ის გუნდი რომელსაც გულშემატკივრობენ და ასეთ საქართველოს ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი მოიძებნება კიდეც თუ ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ თავის წესრიგში ჩადგა. ასე რომ დავასრულებ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამაზე საუბარს და ამაზე საუბარს უკვე მე ვფიქრობ უახლოეს პერიოდში ჩვენ აუცილებლად სტუდიაში განვაგრძობთ. ამასობაში მე-17 წუთია და 0-0-ია. ჯერჯერობით ისეთი რეალური სახიფათო მომენტები მაინც და მაინც არ ყოფილა დღევანდელ შეხვედრაში, ასეთ ამინჩი, ასეთ მძიმე მინდორზე ყოველთვის დაძაბული ბრძოლა არის და ვნახოთ რომელი გუნდი შეძლებს უფრო კარგად აუღოს ალღო ასეთ მოედანს და მიაღწიონ წარმატებას. აჯურუ ჭანტურიშვილი გრიგალაშვილი თორნიკე გრიგალაშვილი შეინარჩუნა ბურთი შემდეგ აჯურუ ჭანტურიშვილი გურულის მისამართით კეთდება პასი გურული გარკვეული პერიოდი გორის დილაშიც თამაშობდა გახსოვთ ალბათ და დღეს დაბრუნდა გორში სათამაშო თողონ თავის ყოფილი კლუბის წინააღმდეგ ისევ ზესტაფონელი ფეხბურთელები ბურთი ჩარიკაძე შეიძლება გადაიტანოს თამაში მარცხნივ გაგოშიძე არის მარცხნივ უკან უხდება ბურთის დაბრუნება კაჭკაჭიშვილი თედორე გრიგალაშვილი ჭანტურიშვილი გაითამაშეს ბურთი ძალიან კარგად ზესტაფონელი ფეხბურთელებმა წინსვლა არ არის შარიკაძე და საბოლოოდ დაიკარგა ბურთი გურული გიორგი გურულია ორივე გუნდის შემადგენლობაში ამგვარი ფეხბურთელი საბოლოოდ ჯარიმა უნდა შეასრულონ ჯარიმა გორემა ფეხბურთელმა რევიშვილი ძალიან ბევრი არის საუბარი იმაზეც რომ რამდენიმე ფეხბურთელი დატოვებს გორის დილას და მათ შორის პროლიგში სახელდება სწორედ გუნდის ძირითადი მეკარე რაც გუნდისთვის ალბათ ძალიან ცუდი იქნება რადგანაც ძალიან სტაბილურია ძალიან კარგია და როდესაც გუნდს ყავს ასეთი მეკარე და როდესაც გუნდმა იცის რომ მათ უკან არის ადამიანი რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში გადაარჩენს ეს გუნდს თავის ხრივ სტაბილურობას და უფრო მეტ შემართებას მატებს და კარგი იქნება ალბათ რომ უპირევიშვილმა ისევ საქართველოში გააგრძელოს თავისი კარიერა თუმცა ეს მისი გადასაწყვეტია და ძალიან ძნელია ფეხბურთელზე ყოველთვის თქვა რომ რატო წავიდა რომელ გუნდში წავიდა ეს მათი პირადი საქმეა და ძალიან ძნელია ამ ყველაფერში უცხო თვალით შეხედო ყველაფერი ამას რადგანაც ეს მათი ცხოვრებაა და მათი გადასაწყვეტია და თუ წავა რევიშვილის სხვა გუნდში ყოველდღე წარმატება უნდა უსურვოთ რადგანაც ქართული ფეხბურთისათვის ეს მეკარე ძალიან დიდი ხანია უკვე ბევრ ამას აკეთებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ და გააკეთებს კიდეც ალბათ სადაც არ უნდა იყოს სადაც არ უნდა გაგრძელდეს მისი საკლუბო კარიერა აჯურუ ამასობაში პასი საჯარიმოში თომაშულმა გაატარა ბურთი და დარტყმა კარიდან რევიშვილი განაახლებს თამაშს მარცხნივარი გიორგი გურული არა არ იჩქარა რევიშვილმა და ახლა ძლიერი დარტყმით შეიყვანს ბურთს თამაში აუტია ზესტაფონმა უნდა მოაწოდოს თორნიკე გრიგალაშვილი ოერნის ცენტრში აჯურუ შარიკაძე ძალიან ბევრსვლიანი ადგილებს ჭანტურიშვილი ჭანკოტაძე და გურული ზესტაფონთა
შემტევი ნახევარმცველები ერთადერთი ლომია არის წინ დარჩენილი და აჯურუ შარიკაძე მოედის ცენტრში და ეს სამი ფეხბურთელი ძალიან ბევრს მოძრაობს. ამჯერად ხა მარჯვენა ფლანგზე არც ერთი არაა და ეხლა იწევს უკვე ჭანკოტაძე. ჭანტურიშვილი ცენტრშია, მარცხნივ გადავიდა გურული, რომელმაც მარჯვნივ დაიწყო დღევანდელი შეხვედრა. ისევ შარიკაძე ძალიან დიდხანს უტევს ესტაფონი, მაგრამ წინ არ არის, წინსვლა არ არის. აი ხა შორიდან დარტყმა და ბურთი რჩება ნუკრირევიშვილს. არ იყო ძლიერი დარტყმა და მეკარიცათვის ამ დარტყმის აღება არანაირი პრობლემა არ ყოფილა. ხიზანეიშვილი მარჯვენა ფრთაზე ძალიან კარგად გაგრძელდა ეს შეტევა, შეიძლება ალბათ უკვე ჩაწოდება. ღონღაძეა საჯარიმოში, აჯურუმ შეუშალა მას ხელი, ღონღაძე ისევ და დარტყმა კარიდან ცდილობდა გორელი ფეხბურთელი ბურთი მოერტყა ნიგერიელისათვის და კუთხური მოეპოვებინა, მაგრამ თვითონ შეეხო მას ბურთის შემდეგ უკვე და ბურთმა დატოვა მოენის ფარგლები. მეორე წუთი დღევანდელი შეხვედრის როინ კვასხვაძე თქვენს ეკრანზე, რომელიც განაახლებს თამაშს. კვახაძე თამაშობს თავით კარგად, შემდეგ მაისურაძე, ვერ შეინარჩუნა ბურთი ბოლქვაძე, მარცხნივ გადაცემა, გურული მიიღებს ალბათ და აქვს წინ ტერიტორია, შეუძლია წავიდეს, ჩაწოდება საჯარიმოში, მოდებაძე დასწრებაზე და ყოჩახ ჯერ ერთი მოდებაძე და შემდეგ უკვე კვასხვაძე, რომელმაც წინვალეთ ითამაშა ამ ეპიზოდში. ფეხით მოახერხა ბოლო მომენტში ბურთის მოგერება, ძალიან კარგი ეპიზოდი იყო. გორელთა პირველი იერიში 22 წუთზე აი ხედავთ. გურულის ჩაწოდება მოდებაძემ დაასწრო მცველებს თავით შორეულ კუთხეში გზავნიდა ბურთს და კიდევ ერთხელ მეორე ყოჩახ როინ კვასხვაძე, რომელმაც ფეხით მოახერხა ბურთის მოგერიება. პირველი ძალიან კარგი ეპიზოდი დღევანდელ შეხვედრაში, რომელიც მეკარის გამარჯვებით დასრულდა, მოდი ასე ვთქვათ. ჯარიმა. ხიზანეიშვილი. კვახაძე. დოლიძე მიიღო ბურთი. გაგოშიძე ეთამაშება აქტიურად და საბოლოოდ აუტი. ესტაპონელებმა მოაწოდეს აუტიდან ბურთი. საკუთარ ნახევარზე ფლობენ კაჭკაჭიშვილი, თედორე გრიგალაშვილი, თორნიკე გრიგალაშვილს გადააწოდა. ისე უკან პასი და კაჭკაჭიშვილი. კვასხვაძე. ძლიერად წინ გზავნის. თითქოს ხელი უბისგა თომაშვილმა, მაგრამ საჯმა არ გააჩერა თამაში. მოედნის ცენტრში ბრძოლა ბურთისათვის, კაჭკაჭიშვილს რჩება ბურთი. ჭანკოტაძე ბოლქვაძეს ვერ გასდა და ბოლქვაძემ თავის ხუბ დაუტოვა ბურთი მაისურაძეს, ადოლიძეს, დოლიძემ მარჯვნივ ღონღაძე მოძებნა. ინარჩუნებენ ბურთს გორელი ფეხბურთელი მოდებაძე არის ოდნავ უკან დაწეული, გორელიშვილი, მაისურაძე უკაცრავად, მარცხნივ გადმოიტანა თამაში გურული. თომაშვილი უკან ხიზანეიშვილს დაუბრუნდა ბურთი, კიდევ უფრო უკან არის კვახაძე და სწორედ მისი მისამართით მარჯვნივ ოდნავ კეთდება პასი კვახაძე, ღონღაძე. ესტაპონელები ბურთით მოედნის ცენტრში აჯურუ, გურული, ჭანტურიშვილი, შარიკაძე. თორნიკე გრიგალაშვილია მარტო მარჯვნივ თუ არა ვერ დაინახეს. ისე მარცხნიდან გრძელდება იერიში. გაგოშიძე არის ფეხბურთელი, შეიძლება ჩაწოდება ასდა ბურთს. უნდის კაპიტანი კვახაძე. შემდეგ ჯარიმა. არ გაგრძელდა თამაში, გორელებს აუთ ბურთი. გორელიშვილი, გურული. მოდებაძის მისამართით გაკეთდა გადაცემა, მაგრამ პასი ალბათ უფრო წინ უნდა ყოფილიყო, უკან იყო და ცოლმა ისარგებლა იმით, რომ სახით იდგა პასის გაკეთების დროს და ძალიან კარგად სწორად შეაფასა სიტუაცია და დაეუფლა კიდეც ბურთს და ზესტაფონელები მორიგ იერიშს იწყებენ. სანდრო გურული. აზრი აღარ ქონია პასის გაკეთებას, თამაშ გარეშე იყო გრიგალაშვილი, მიუტანა პრაქტიკულად ბურთი გრიგალაშვილს, გრიგალაშვილი წაიქცა, შეინარჩუნეს ბურთი ზესტაფონელებმა, ეს კი რა. ჯარიმა არ არის?
ჯარიმა არ იყო და ბურთი დარჩათ გორელებს. აუტიდან მოაწოდეს მათ. სწრაფად გორელიშვილი, მოდებაძე, გორელიშვილი. ეს პასი არ გავიდა. ჭანტურიშვილი. ძალიან ბევრი მოედნის ცენტრში ბრძოლა ბურთისათვის. კიდევ ერთხელ მეორებს სახიფათო მომენტები ძალიან ცოტა. რეალურად მხოლოდ ერთი იყო. ეს ეპიზოდი საჯმა ჩათვალა რომ აქ ბურთზე თამაში იყო და სწორედ ამის გამო აუტი. აუტიდან ბურთი მოაწოდეს გორელმა ფეხბურთელებმა, მაგრამ ცოტა ხის თამაში აშკარად გავდა. აქაც არ არის ჯარიმა და სანდრო გურული მოედნის ცენტრში. არაზუსტი გადაცემა მარცხნივ, თუმცა ბრძოლა ბურთისათვის გრძელდება, ჭანტურიშვილი გამოვიდა საბოლოოდ გამარჯვებული, ჯარიმა არ იყო, იქ მონღაძე თვითონ დაეცა. აჯურუ სანდრო გურული გაითამაშა ჭანტურიშვილთან, შემდეგ თორნიკე გრიგალაშვილი, შარიქაძე არ გამოვიდა ეს პასი უკვე აღარ იყო ზუსტი, მაგრამ თავის მხრივ შეცდნენ ზესტაფონელი ფეხბურთელები ჭანკოტაძე გურული შარიქაძე გურული ლომია შემდეგ აძელება აღარ მოყვა ამ ყველაფერს აჯურუ ჭანტურიშვილი ჭანკოტაძემ დააკარგა ბურთი მოდებაძე იყო უკან დაწეული ნახეთ მან ითამაშა არტმიოზე კარგად გიორგი გურული თომაშვილი ხიზანეიშვილი და კვახაძე ხაძემ წინ ძლიერად დაარტყა, მაგრამ იქ არავინ არ იყო. დოლიძე, რომელიც ეგულებოდა ალბათ კვახაძეს, შუაში იყო შეწეული და ბურთი არც უთამაშია. თომაშვილი, მეკარე რევიშვილს. რევიშვილმა თავის მხრივ გორელიშვილი მოძებნა, გადააწოდა წინ, მაგრამ გორელიშვილის პასი არაზუსტი იყო იქ. ბრძოლა ბურთისათვის მოდებაძე დამნაშავე. ამას სოღოლაშვილი გორელთან მთავარი მწვრთნელი თქვენს ეკრანს. ეს წინა ეპიზოდია რა თქმა უნდა ჯარიმა. შარიქაძე, ჭანკოტაძე, გურული, გრიგალაშვილი, თორნიკე გრიგალაშვილი მარჯვნიდან. მიახლოვდა საჯარმოს, მაგრამ პასის გაკეთებას ვერ ახერხებს. ძალიან კარგია თომაშვილი ამ სიტუაციაში აართვა ბურთი. გაიქცა ბურთი საბოლოოდ გორელ ფეხბურთელებს გაცილებით მარტივად შეიძლებოდა აქ ალბათ ბურთის გამოტანა საკუთარი ნახევრიდან და არა ეს მოკლე მანძილზე ბურთის გათამაშებით. გურული აჯურუ შარიქაძე მარცხნივ გაგოშიძე ჭანტურიშვილი ჯარიმა კვახაძეა დამნაშავე. აი ხა შეიძლება ალბათ ჩაწოდებით ისეთ თამაშია ძალიან ბევრი ბრძოლა არის მოედნის ცენტრში კარში დარტყმები ძალიან ცოტა არის და ალბათ აი ხა ესეთ სიტუაციები სტანდარტულები ერთ-ერთი შანსია იმის რომ კარში დარტყმა განახორციელონ ფეხბურთელებმა. იქნება ჩაწოდება ბუნებრივია ჭანკოტაძე ემზადება ჩასაწოდებლად. მაღალი ჩაწოდება თავით და გაიხსნა ანგარიში 1-0 ძალიან მოულოდნელად. იქ ერთმანეთის ყურებაში ცენტრალურმა მცველებმა და მეკარეებმა ძალიან ცუდად ითამაშეს და 21 წუთზე სტუმრებმა გახსნეს ანგარიში. განმეორებით იქნება ახლა ეს ეპიზოდი. და კაჭკაჭიშვილია გატანილი გოლის ავტორი, რამდენადაც ჩანდა, იქ ხედავთ სად არის კაჭკაჭიშვილი და ახლო მანძილიდან იქ თამაშგარესაც უყურებენ და თუ ნახავთ ახლო კიდევ ერთხელ განმეორებას იქ საჯ გახედა ყველამ იქ რა თქმა უნდა ავამი არ ქონდა საჯ საწეული და მე არ ვიცი თხოვ რეჟისორს ლევან ლეკოიშვილს კიდევ ერთხელ თუ გვექნება საშუალება იმ კამერით საიდანაც შეიძლება გამოჩნდეს იყო თუ არა იქ თამაშგარე მდგომარეობა უბრალოდ ესეც ვნახოთ სხვა მხრივ შეცდომა აშკარა იყო მეკარისა და ცენტრალური მცველების ერთმანეთის იმედად ერთმანეთის შემყურე შეიძლება ითქვას გაეპარათ ეს ეპიზოდი და როგორც თქვი სტანდარტი აი ესეთ სიტუაციაში ყოველთვის შანსია და ეს შანსი მშვენივრად გამოიყენა
ზესტაფონმა ცენტრალურმა მცველმა კაჭკაჭიშვილმა გაიტანა თავისი პირველი გოლი მიმდინარე სეზონში. და შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანიც. პასხვაძე წინ ძლიერად გზავნის. მაისურაძე ბოლქვაძე მარჯვნივ მარტუა ღონღაძე სწორედ მისი მისამართით კეთდება პასი ღონღაძე მიუახლოვდა საჯარიმოს ნახოთ რა ცდებს გაგოშიძე მის წინააღმდეგ ჩაწოდება მაღალი ბურთი თავით კარგად გამოგ თუმცა კვახაძე რჩება ბურთით შორიდან დაარტყა მაგრამ არაზუსტია გააქტიურდნენ კორელები და აი ეპიზოდი სად არის კაჭკაჭიშვილი აქ იყო თავით შეხება დაახლოებით ერთ ხაზზე არიან ფეხბურთელები დაახლოებით ერთ ხაზი აქ ძალიან არ ვიცი მცირე შეიძლება იყოს სხვაობა მაგრამ პრინციპში ერთ ხაზზე იმყოფებოდნენ ალბათ სავარაუდოდ აქ ესე ჩანდა ყოველ შემთხვევაში ასე თუ ისე საჯერმა იქ თამაშის წესის დარღვევა არ დააფიქსირეს და ანგარიში გახსნილია ძალიან კარგად გაერკვა კაჭკაჭიშვილი სიტუაციაში ახლა მანძილიდან გახსნა კიდეც ანგარიში. ხა ჯერი გორელებზე უნდა გააქტიურდნენ ისინი, რადგანაც აგვთან მოედანზე გუნდი უშუალო კონკურენტთან მარცხდება 0-1. დოლიძე არის მარჯვენა ფრთიდან, უბრუნებდა ბურთს ღონღაძეს. და დარტყმა კარიდან ღონღაძეს ხდება ბურთი უკანასკნელად და სწორედ. ამის შემდეგ დატოვა ბურთმა მოედნის პარკლები. გატანილი გოლის ავტორი. როინ კვასხვაძე ესტაფონთა კაპიტანი განაახლებს თამაშს. აუტია. მოაწოდა თორნიკე გრიგალაშვილმა გიორგი გურულს დარჩა ბურთი ბოლქვაძე გასდა აჯურუს მარცხნივ მოდებაძეა შუაში შეიწია დოლიძე მოდებაძემ ჯერჯერობით არ გააკეთა პასი იქვე დაუტოვა გორელიშვილს ნახოთ ის რა გაგრძელებას მონახავს აი ახლა გაკეთა პასი საჯარიმოში მაგრამ ცელები თამაშობენ ზუსტად გამოაქვს ბურთი აქ ბრძოლა ხიზანეიშვილი ლომია და ლომია გამოდის გამარჯვებული თუმცა არა საბოლოო ჯამში გამოსtildeმა ხიზანეიშვილმა აჯობა მაინც და განმუხტა დროებით სიტუაცია რადგანაც ბურთი ჩებათ ისე ზესტაფონურ ფეხბურთელებს აჯურუ ჯანტურიშვილი შეცდა ვერ მიიღო კარგად ბურთი კორელიშვილი მაისურაძე და ისევ მარჯვნივ დოლიძე იხსნებოდა დროულად დაბრუნდა უკან გაგოშიძე კვახაძე და ცოტა ძლიერია პასი მაგრამ დოლიძე სავარაუდოდ დაეწევა ამ ბურთს დაეწია შემოაწყვეტა ჩააწოდა კიდეც გორელიშვილი ასდა ბურთს და გურული ჯარიმდება ატალი აღშფოთდა გორელი გულშემატკივარი მაგრამ აქ იყო ჯარი გიორგი გურული სანდრო გურულის წინააღმდეგ დღეს სწორედ მათ უწევთ იყო აქ ჯარიმა ერთმანეთის წინააღმდეგ უწევთ თამაში ამჯერად გიორგი იყო დამნაშავე აჩქარობს ახლა კვასხვაძე აუტი და მოაწოდონ შესტაფონელებმა სანდრო გურული არ დაუტოვა თორნიკე გრიგალაშვილს კაჭკაჭიშვილი შარიქაძე აჯურუ თედორე გრიგალაშვილი და კაჭკაჭიშვილი ისე არაზუსტი გადაცემა შარიქაძე რჩება მაინც ბურთით აჯურუ გაგოშიძე მარცხნივ ისევ აჯურუ დიდხანს ათამაშებენ ბურთს მომოენის ცენტრში
ზირთად უფრო საკუთარ ნახევარზე ზესტაფონელები, ახლა შარიკაძე შეცდა გადაცემის დროს და ბოლქვაძე ბურთით. ბოლქვაძე ეძებს თავისუფალ პარტნიორზე წინ არავინ არ მოძრაობდა უკან მოუხდა მას ისევ პასის გაკეთება გიორგი გურული და ალბათ მეკარეს. სავარაუდოდ. არა გურული ჯერჯერობით მეკარეს არ აძლევს იქ. რამდენიმე ფეხბურთელი შემოიკრიბა და საბოლოოდ აუძე გადააგდო. ამის გაკეთება უფრო წინ და უფრო მარტივად ადრე შეიძლებოდა. აჯური, გურული, ჭანტურიშვილი. უკან პასი თორნიკე გრიგალაშვილი. ზესტაფონმა იგრძნო რომ ის რაღაც გარკვეულ უპირატესობას თუნდაც ფსიქოლოგიურს დაეუფლა და ბურთი დაიჭირა ამ სიტუაციაში. გაცილებით მეტი აქტიურობა ხომ მართებთ მასმიზელთა გუნდის წარმომადგენელს აქ მორიგის შეცდომა გიორგი გურულისა და საბოლოოდ ისევ აუტი და ისევ ზესტაფონმა უნდა მოაწოდოს საბოლოო მითამაშე წინა ეპიზოდში კარგად ბოლომდე იბრძოლა და დააშვებინა შეცდომა ზესტაფონ გორელთა მე-6 ნომერს აქ ჯარიმა იყო კი ტალე ბურთი დარჩათ ზესტაფონელებს მაგრამ მოდებაძემ გამოსდო ფეხი ბოლო მომენტში თორნიკე გრიგალაშვილის და ეს ჯარიმა იყო აი ხედავთ ხო განმეორებით თქვენ თვითონაც ნახავთ მოარტყა რა თქმა უნდა აქ ფეხი ზარიყო განზრახუშობა ეს ხო სათამაშო ეპიზოდი მაგრამ ბუნებრივია ჯარიმა უნდა დაფიქსირდეს როცა ესეთ სიტუაცია აქ მარცხენა ფრთიდან ძალიან კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს რა ხდება ჯარიმა ხელზე მოხდა როგორც ჩანს იგურთი კვახაძე ედავება კრიჭაშვილს რომ როგორც ჩანს ხელზე მოხდა იგურთი რადგანაც სხვა მხრივ აქ ჯარიმა არ დაენიშნებოდა კონტაქტი ფეხბურთელებს შორის არ ყოფილა კიდევ ერთი სტანდარტი ესიც უფრო უკეთესი ვიდრე წინა ეპიზოდი იყო როდესაც გოლი გავიდა 37 წუთი გავიდა ამასობაში მატჩის დაწყებიდან დილა ზესტაფონი 0-1 ეს უფრო კარში დარტყმას უფრო გავდა ვიდრე ჩაწოდებას. საბოლოო ჯამში ბურთი ასდა მიზანს. ჭანკოტაძე ასრულებდა ამ საჯარიმოს. ყველაფერი ჩანდა, ყველაფერი ძალიან კარგად ხედავდა. გამოცდილი რევიშვილი და არანაირი ხიფათი ამ მხრივ არ შექმნილა გორელთა კართან. გურული ტოლიძემ ვერ გააჩერა ბურთი. ბურთი დარჩათ სტუმრებს. ზესტაფონელები აჯურო ბურთით. გურული, ჭანტურიშვილი, შარიკაძე, აჯურო, ისევ ჭანტურიშვილი, თორნიკე გრიგალაშვილი, თედორე გრიგალაშვილი. კაჭკაჭიშვილი. ისე მშვიდად ათამაშებენ ბურთს ზესტაფონელი ფეხბურთელები და საბოლოოდ მეკარემდე კვასხვაძემდე მიიტანეს ბურთი. ისევ თედორე გრიგალაშვილი და კვლავ როინ კვასხვაძე. უნდა დაარტყას ალბათ უკვე წინ. ასეც არის წინ გზავნის ბურთს. გიორგი გურულმა უნდა ითამაშოს, თამაშობს თავით. სანდრო გურული. ჭანტურიშვილი. აუტია, უნდა მოაწოდონ სტუმრებმა. გორელები ვერ ახერხებენ ბურთის დაჭერას. პირველი რაც არის ყველაზე მთავარი და ნორმალურად შეტევის ორგანიზებას აქ შეინარჩუნა ბურთი მართალია ჭანკოტაძე, მაგრამ ჯარიმა იყო და საჯმა დააფიქსირა ეს საჯარიმო. როინ კვასხვაძე წინზავრის ლექსო კვახაძე მითამაშა თავით ისევ ზესტაფონელები რჩებიან ბურთით შარიკაძე მარჯვნივ შეიძლება პასის გაკეთება ჭანტურიშვილია გაკეთდა კიდეც პასი თუ ჩააწვის არა ჯერჯერობით შეინარჩუნა ბურთი აჩქარობს კარგად ცდილობენ ამ ისევ აუტია ამჯერად გორელებმა უნდა მოაწოდონ
კარგად გაითამაშეს ეგ ბურთი ზესტაფონელებმა, მაგრამ საბოლოო გადაცემა არ გამოვიდა. ზუსტი ძალიან სწრაფად იბრუნებენ ბურთს ზესტაფონელებმა ესეთ სიტუაციაში და ნახოთ ახლა რას იზავს ჭანკოტაძე და არტყა შორიდან კარგი ეპიზოდი იყო, მაგრამ ბურთი ცდება მიზანს. თუ პირველი ტაიმი უკვე 40 წუთი გავიდა, თუ შევაჯამებთ, შეიძლება ითქვას, რომ ზესტაფონი ფლობს უპირატესობას, არა მარტო იმიტომ, რომ გუნდი იგებს თითქმის მთელი ამ 40 წუთის მანძილზე ძალიან ხშირად სწორედ ისინი აკონტროლებენ ბურთს. მხოლოდ რაღაც გარკვეული პერიოდი იყო, როდესაც გორელები უფრო მეტად ცდილობდნენ ბურთის კონტროლს მოედნის ცენტრში. სხვა მხრივ ზესტაფონს აქვს ბურთი და სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა. ახლა გორელებისთვის აქ ჩაწოდება შესაძლებელია, ჩაწოდება და მეკარე თამაშობს. ზუსტად მიუგორდა მას პრაქტიკულად ბურთი. რომ მთავარი რაც არის ჯერ ზესტაფონმა გორელებმა ბურთი უნდა დაიჭირონ და იფიქრონ. შემდეგ უკვე იერიშების წარმართვაზე, როგორც აეხლა აკეთებენ ამას, დოლიძემ მიიღო მარჯვენა ფრთაზე. უკან დააბრუნა ბურთი, ხონღაძე, ვოდებაძე საჯარიმოს წინ მიიღო, ძალიან დიდი დრო მოანდომა შემოტრიალებას და აი ამ პერიოდში დაკარგა კიდეც ბურთი. არავინ არ აცლიდა მას ამდენს. რევიშვილი, თომაშვილი, ისევ რევიშვილი. ძალიან წინ თამაშობს რევიშვილს, ცოტა სახიფათოა და ცოტა ფრთხილად უნდა იყვნენ. ალბათ ამ ეპიზოდში გორელი ფეხბურთელები მაქსიმალურად ყურადღებით უნდა ითამაშონ. მარცხენა ფრთაზე ისევ ორი გურულის ორთაბრძოლა პრაქტიკულად არ შედგა, ბურთი შეეხო გიორგი გურულს და დატოვა მოედნის ფარგლები. აუტიდან განაახლეს თამაში ზესტაფონელებმა. შარიქაძემ მოედნის ცენტრიდან უკან როინ კვასხვაძეს გადააწოდა ბურთი. ზესტაფონელებს ასეთი თამაში აძლევთ ხელთ. თამაში მათ მაქსიმალურად დაამშვიდეს და მაქსიმალურად ცდილობენ ბურთის შენარჩუნებას, განსაკუთრებით მოედნის ცენტრში. ისინი იგებენ და ალბათ ეს ტაქტიკა მათთვის ხელსაყრელიც არის. ცოტა ადრე უნდა გახსნილიყო ამ ეპიზოდში, ცოტა ადრე უნდა დაიწყო ლომიას მოძრაობა, რადგანაც იქ ჭანკოტაძის გადაწყვეტილება ნათელი იყო, რომ სწორედ მისი მისამართით საჯარიმოში აკეთებდა გადაცემას. ხონღაძე გაატარა ბურთი აუტია. კიდევ აუტი, მაგრამ ამჯერად ზესტაფონელები აწვდიან, უკან დააბრუნეს ბურთი. ძალიან დაბალია ტემპი. შეიძლება ვთქვათ, რომ ერთის მხრივ ზესტაფონელთა დამსახურება მათ დააგდეს ტემპი და მეორე მხრივ გორელები ვერ ახერხებენ სწრაფი თამაში შესთავაზონ მეტოქეს. მაისურაძე, გიორგი გურული. ბრძოლაში გაკეთებული გადაცემა ხშირ შემთხვევაში არაზუსტია და ამჯერადაც ასე მოხდა. ჭანკოტაძე კარგად შემოტრიალდა, შეინარჩუნა ბურთი. აჯურუ, შარიქაძე. ნიგერიელი არ გამოიყურება ცუდად, პირიქით მაქსიმალურად ცდილობს. ასეთი გამოკვეთილ საყრდენს თამაშობს და ბურთს არ აგვიანებს. ყოველთვის დროულად აკეთებს პასს და შეტევების დაწყებას მაინც და მაინც არ ცდილობს თვითონ უფრო შარიქაძეს ან ჭანკოტაძეს ანდობს ამ ყველაფერს. და ძალიან კარგი არის ართმევის დროს, ხშირად ხისტათაც, მაგრამ კარგად მოქმედებს ნიგერიელი საყრდენი ნახევარმცველი. შარიქაძე შეცდომით უპასუხა თომაშვილმა და ისევ ზესტაფონელებს დარჩათ ბურთი. გრიგალაშვილი იგალაშვილს მისცეს წინ წასვლის საშუალება, გააკეთა კიდეც პასი ჭანტურიშვილის მისამართით, ხიზანეიშვილმა ითამაშა კარგად. რევიშვილი გამოიტანა ბურთი. მოდებაძე ორ ზესტაფონელ ფეხბურთელს შორის მოექცა, იქვე დაეხმარა მესამე აჯურუ და დაატოვებინეს ბურთი. დაბოლოოდ კვასხვაძე. გაშვებული გოლის შემდეგ სწრაფად უპასუხა ერთი შეტევით. დილამ და მეტი ჯერჯერობით ვერაფერი ვერ მოუხერხეს გორელებმა ზესტაფონლებს. 45 წუთია სუმალე საჯი ალბათ გვაჩვენებს თუ რამდენია დამატებული. ბოლო წუთი მიმდინარეობს ჩვენ წამზომზე, ხედავთ. მაქსიმუმ 1 წუთი იყოს ხა დამატებული, შეიძლება არც არაფერი დაამატოს. ლომია ხიზანეიშვილი კარგია. მარა ხიზანეიშვილის კარგი ვარდნა ამ სიტუაციაში შეიძლება ერთ-ერთიც აღმოჩენილიყო ზესტაფონელთა ფორვარდი მეკარესთან. ახლა სოღოლაშვილი ძალიან დიდი ხანია მუდმივად თავის გუნდის ფეხბურთელებს ეუბნება, რომ გაცილებით მაღლა აიწიონ და ითამაშონ.
ლეონის ცენტრთან ახლოს. არაფერი არ დაამატა კეჭაშვილმა, როგორც მოსალოდნელი იყო. დასრულდა შეხვედრის პირველი ნახევარი, დასრულდა ანგარიშით 0-1 ეს ერთადერთი გოლი კაჭკაჭიშვილმა გაიტანა აი ამ ეპიზოდში. შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს რომ ოდნავ წინ არის, მაგრამ მაინც უფრო ერთხაზე, რადგანაც ეს ოდნავ კუთხით არის გადაღებული და აქედან გამომდინარე ეს რომ ზუსტად რომ ყოფილიყო შეიძლება არ გამოჩენი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ძალიან მცირე შეიძლება იყოს სხვაობა, სხვა მხრივ აი ამ ეპიზოდშიც ძალიან რთული გასარჩევი იყო, თუნდაც აი ამდენი განმეორების შემდეგ. მაგრამ ფაქტი ერთია, სერიოზული შეცდომა დაუშვეს გორელთა მცველებმა, ცენტრალურმა მცველებმა და მარც მეკარის თამაშია მაინც და მაინც გამოსარჩევი ამ ეპიზოდში. დასრულდა შეხვედრის პირველი ნახევარი 0-1. იმედია მეორე ტაიმი გაცილებით საინტერესო იქნება, სწორედ მეორე ტაიმის დაწყებამდე გემშვიდობებით როებით.